მოგესალმებით. ვაგრძელებთ ეგრეთ წოდებულ აბიტურ კურსს და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თანამედროვე ქართველი მწერლის ჯემალ ქარჩხაძის ნაწარმოებზე იგი. ეს მოთხრობა ჯემალ ქარჩხაძის გამოქვეყნდა 1977 წელს ცისკარში. მინდა თავიდანვე აღვნიშნო, რომ ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობა იგი უპირველეს ყოვლისა გამოირჩევა თავისი მხატვრული სტილით. შეიძლება ითქვას, ეს არის ერთი მთლიანი დაუნაწევრებელი უზარმაზარი მეტაფორა პირველყოფილი ადამიანის თვალით დანახული მთელი სამყაროს. და აი ეს პირველყოფილი ადამიანის თვალით დანახული სამყარო რაღაც საოცარ ენობრივ ქსოვილშია მოქცეული. ამასთანავე ყურადღება სიპყრობს უჩვეულო სტრუქტურა მოთხრობისა. ეს არის წიგნი, რომელიც ფაქტობრივად რომლის დასასრული უკვე დასაწყისშივე ვიცით. მაგრამ ჯემალ ქარჩხაძე, მიუხედავად იმისა, რომ ფინალი ვიცით უკვე დასაწყისში და მოგეხსენებათ, როგორ იწყება მოთხრობა იგი, იგი უკვე ადის პირველივე აბზაცში დიდი დაძინების ქარაფზე, ანუ სიკვდილის გზას გაუყვება. ჩვენ ვიცით, როგორ დამთავრდება მთავარი გმირის სიცოცხლე. მაგრამ მიუხედავად ამისა, წერალი ახერხებს მთელი ნაწარმოების მანძილზე კითხველი ამყოფოს დაინტერესების დაჭიმულობაში, თუ შეიძლება ასე უხეშად ითქვას. ამიტომ ამ ხრივაც ძალიან საინტერესო სტრუქტურა აქვს ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობას. ნაწარმოების სათაურს და მოგეხსენებათ მოთხრობას ქვია იგი, ქვეშ მიწერილი აქვს წარწერა, პრეისტორიული მოთხრობა. მოგეხსენებათ, პრე ნიშნავს წინარეს და გულისხმობს საზოგადოების განვითარების უძველეს ხანას, რომლის შესახებაც ჩვენ არ მოგვეპოვება წერილობითი ძეგლები და მის შესახებ ცნობებს მხოლოდ არქეოლოგიური გათხრები გვაწვდია. ეს არის პრეისტორია, წინარე ხანა პირველი ადამიანის წარმოშობიდან დამწერლობის გაჩენამდე. ფაქტობრივად, მეცნიერები კაცობრიობის პრეისტორიის დასახასიათებლად ხშირად იყენებენ ხოლმე ცნებას, ისეთ ცნებას, როგორიც არის პირველყოფილი ეპოქა. პრეისტორია ადამიანის განვითარების ისეთ სტადიებს მოიცავს, რომელიც წინ უძღოდა უძველესი ცივილიზაციების წარმოშობას. სწორედ აი ამ პერიოდს კაცობრიობის ისტორიისა აცოცხლებს არაჩვეულებრივი ენობრივი ქსოვილით ხატრულად ჯემალ ქარჩხაძე და ის გვაცნობს პერიოდს, როცა ჯერ კიდევ არ ქვიათ სახელები არც ადამიანებს, არც საგნებს, არც მოვლენებს. არამც თუ ადამიანებს, საგნებს და მოვლენებს, ხო, ისეთ ნათობებსაც კი, როგორიცაა მზე, თვარე, ვარსკვლავები. ყველას გვახსოვს ალბათ მზე დღის თვალია, თვარე ღამის თვალი, ვარსკვლავები ფერადი კენჭები, ელვა ცისძახილია. სიკვდილის არსიც არიცია, ხო, ეს ის პერიოდია, როცა სიკვდილსაც დიდი დაძინება ქვია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საოცარი მეტაფორები, საოცარი მხატვრული სახეები გადაიშლება კითხველის თვალწინ. უფრო მეტიც, როგორც უკვე მოგახსენეთ, არა მხოლოდ საგნებს, არამედ განცდებს და გრძნობებსაც არ აქვს ჯერ სახელი. უფრო მეტიც, მათ ჯერ კიდე სუნი და გემო აღიქვავს. გავიხსენოთ ფრაზები მოთხრობიდან: ძველი ბელადის სახეზე სიმშვიდისა და სითბოს სუნია, შვილი ბელადის სახეზე კი
გაავებული ნადირის შვილის ავისუნი მამის სიმშვიდის სუნს ებრძვის. მარტოობასაც შემაშფოთებელი გემო აქვს. წუხილი ნადირივით წრიალებს სხეულში, ხან ჩნდება, ხან იმალება. ნის თმებს ჩამოცვენილი ფოთლების სურნელი დაკრავს. თვალებს ზღვის. შიში ბელადის თვალებში თეთრია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ადამიანი სამყაროს შეიცნობს ცნობილია სიტყვით. ჯერ ამიტომაც სიტყვები ჩნდება თავდაპირველად არეული, ქაოსური, მერე ნელ-ნელა ნადირებივით გამწკრივდებიან, როგორც სიტყვის მწერალი და აზრამდე მიდიან. აი ეს და კიდევ ამის გარდა უამრავი მეტაფორული სახეები იბადება ამ მოთხრობაში მკითხველის თვალწინ და აი შეიძლება ითქვას ამაშიცა ჯემალ ქარჩხაძის როგორც მწერლის საოცარი ოსტატობა. ახლა კი სანამ ნაწარმოების მთავარ თემებსა და იდეებზე გადავიდოდეთ, მოკლედ გავიხსენოთ სიუჟეტი ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობისა იგი. პირველყოფილ საზოგადოებაში, სადაც ადამიანებს არამცთუ საკუთარი სახელი, არამედ კონკრეტული პირის აღმნიშვნელი ნაცვალსახელიც კი არა აქვთ, მცირე გამონაკლისის გარდა, სადაც ყველანი მოიხსენიებიან სიტყვით სხვები, აი ამ ერთფეროვან, შეიძლება ითქვას ჯოგურ საზოგადოებაში, ცხოვრობენ წელში მოხრილი ადამიანები, რომელთაც ხელი მიწაზე დაცთრევთ, თას, ცას, ნათობებს საერთოდ ვერ ხედავენ, იმიტომ რომ არასოდეს იყურებიან ზემოთ, და შეიძლება ითქვას მხოლოდ სიცოცხლისთვის ცოცხლობენ. ნამდვილად ვერ ვიხმარდის სიტყვას ცხოვრობენ. იმიტომ რომ მე მგონი ვხვდებით არსებითი განსხვავება სიცოცხლესა და ცხოვრებას შორის. აი პოლ ვალერსა აქვს ერთი ფრაზა, ქვეყანა სავსეა ადამიანებით, რომელთაც არ უცხოვრიათ, ხო? იცოცხლო ეს ჯერ კიდევ არნიშნავს იცხოვრო. აი შემიძლია ვთქვა, ის საზოგადოება, აი უფრო ჯოგად, უფრო სწორი იქნება ალბათ ამ საზოგადოების ჯოგად მოხსენება და თუ რატომ ახლა ამას ცოტა ხანში ვნახავ, ეს ადამიანები, ეს ჯოგი ფაქტობრივად ცოცხლობს და რა შეადგენს მათი სიცოცხლის არს? ისინი ნადირობენ, ჭამენ, მრავლდებიან, ცხოვრობენ გამოქვაბულში, ბერდებიან, კვდებიან და აი ბოლოს, როცა ძალა ეცლებათ, დიდი დაძინების ქარაფიდან გაურკვევლობაში იკარგებიან. აი ასე ერთფეროვნად მიდის ამ ჯოგის ცხოვრება და მათ შორის ამ ჯოგში ერთ-ერთი წევრია იგი რიგითი წევრი ჯოგისა, რომელიც ზუსტად იმ ცხოვრების წესით ცხოვრობს, რა ცხოვრების წესსაც მისდევენ მისი თანამოძმენი, შეიძლება ითქვას. და ნელ-ნელა ყველაფერი იცვლება. ერთ მშვენიერ დღეს, აი ესე ვითარდება სიუჟეტი, ჩვეულებრივ ბრუნდება ჯოგი ნადირობიდან და მამაშვილი, აქ ლაპარაკია მამაშვილ ბელადზე, მამაშვილი ბელადები ფაქტობრივად ნადირის გაყოფის დროს შეერკინებიან ერთმანეთს. ანუ გამარჯვებ და შეერკინებიან, ნუ იმარჯვებს შვილი, ნანადირებს, წაართმევს მამას და უფრო მეტიც,
ბელადის ქვას, ანუ შეიძლება სიმბოლურად ითქვას მამის ტახტს დაიკავებს და მოხდება ასეთი რამ პირველად. დიდი დაძინების ქარაფს გაუყენებენ ძველ ბელადს და ამას აკეთებს შვილი ბელადი, ახალი ბელადი. ისე რომ ჯერ მას მუხლებში ძალა არ გამოცვლია და ანუ ფაქტობრივად ჯერ მისი სიკვდილის დრო არ დამდგარა. აი რაღაც მოხდა და ამას აქვს არსებითი მნიშვნელობა ტექსტის იდეის შემდეგ უფრო კარგად ამოცნობისთვის ამ ეპიზოდს და გთხოვთ მიაქციოთ ყურადღება. მოხდა რაღაც პირველად ამ ჯოგის ისტორიაში, მოხდა ისეთი რამ, რაც მანამდე არასოდეს არ მომხდარა. და მთელი, როგორ ვთქვათ, აი ყველაზე საინტერესოდ ის გახლავთ, რომ ეს შეამჩნია და გაიკვირვა ეს ფაქტი ამხელა ჯოგში მხოლოდ ერთმა წევრმა, იგი. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ პირველად იგიც ვერ ხვდება ამას ყველაფერს, მაგრამ აი სწორედ ძველი ბელადის დროზე ადრე დიდი დაძინების ქარაფზე ასვლა იქცევა გარდამტეხ მომენტად იგის ცხოვრებაში. იგის ებადება ქვეცნობიერად პირველი კითხვა, ამის შემდეგ ნახავთ, რომ იგიში ეს კითხვები იმატებს გაოცება, მერე კითხვები, რაც თანდათან გადადის ცოდნაში და იგი იწყებს სამყაროსა და თავის აღმოჩენას. სწორდება წელში, ხდება განსხვავებული, გამორჩეული, რაც ბუნებრივია ხვდებით, იწევს მის დაპირისპირებას ჯოგთან და განსაკუთრებით კი ახალ შვილ ბელადთან. იწყება შინაგანი ჭიდილი და როგორც ეს მოსალოდნელია, ეს ჭიდილი მთავრდება იგის მარცხით. იგი ფიზიკურად მარცხდება, ხდება ბელადის სასჯელის მსხვერპლი და დიდი ბელადის შემდეგ სწორედ ის, ანუ იგი, ადის დიდი დაძინების ქარაფზე დროზე ადრე. სიკვდილის იგის აღარ ეშინია და გრძნობს, რომ ზურგს უკან ასევე გამართულ ზულს ტოვებს. ქარაფიდან გადაშვებისას კი ხვდება ყველაზე მთავარს. იგისაგან იზდარჩა, რაც იგიში იგი იყო. აი ამ მაგიური ფრაზით, ანუ მეტაფორით, შეიძლება ითქვას, ამთავრებს ჯემალ ქარჩხაძე თავის მოთხრობას. და აი ამ სწორედ ამ მაგიური და მე ვიტყოდი ყველაზე მთავარი მეტაფორის გახსნა მიგვიყვანს ალბათ ნაწარმოების მთავარ იდეამდეც. ეს გახლავთ ძალიან მოკლედ მოგეხსენებათ სიუჟეტი მოთხრობისა იგი. ახლა კი გადავიდეთ ლიტერატურული ნაწარმოების წაკითხვის მეორე და ყველაზე მნიშვნელოვან ეტაპზე. და ეს ეტაპი, იცით, გახლავთ ფიქრის ეტაპი. ფიქრის ეტაპი და იმისთვის, რომ ეს ფიქრის ეტაპი კარგად განვახორციელოთ, დავსვათ ლიტერატურაში ერთი შეხედვით ყველაზე მარტივი და ამასთანავე ყველაზე მნიშვნელოვანი ორი კითხვა. პირველი: რაზეა ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობა იგი? და ჩვენ ვიცით, რომ ამ კითხვით რაზეა ეს მოთხრობა. ჩვენ ამოვიღებთ ეგრეთ წოდებულ თემებს ნაწარმოებიდან. ხოლო მეორე და ასევე მარტივი, მაგრამ აუცილებლად დასასმელი და ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა: რისი თქმა სურს ამა თუ იმ თემაზე ავტორს?
ანუ ვიმსჯელოთ ნაწარმოების იდეებზე. Და რაც მთავარია, ჩამოვაყალიბოთ ჩვენი აზრი უმთავრეს საკითხებზე და არ დაგვავიწყდეს ყველაზე მთავარ კითხვაზეც გვაქვს პასუხი გასაცემი, რა ფიქრს აღძრავს ჩვენში კითხველში ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობა. იგი. დავიწყოთ პირველი კითხვით. რაზეა ეს მოთხრობა? მე არაერთხელ აღმინიშნავს და ახლაც მომიწევს გამეორება იმ აზრისა, რომ დიდი ნაწარმოებები, მნიშვნელოვანი ნაწარმოებები ერთ თემაზე არ იწერება. და რომ ერთ ცულ მცირე იგავშიც კი შეიძლება უამრავი თემა მოვიდეს და ამ ხრივ რა თქმა უნდა ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობა იგიც გამორჩეულია. აი თუნდაც რამდენიმე თემა ჩამოვთვალოთ, რომელიც ამ მოთხრობაში შეგხვდა და ჩვენ დავწუნდებით, რომ ეს თემებიც საკმაოდ მრავალფეროვანია. რაზეა მოთხრობა იგი? პირველი. კაცობრიობის წინარე ისტორიულ ყოფაზე. მეორე. ადამიანში პიროვნების დაბადებაზე. მესამე. საკუთარ თავთან ჭიდილზე. პიროვნებისა და საზოგადოების დაპირისპირებაზე, მარტოობაზე, წუხილზე, სიკვდილზე, ხელოვანის დაბადებაზე, სამყაროს მთლიანობაზე, მარცხზე, გამარჯვებაზე, სიყვარულზე, გზის გაყვალვაზე, კვალის დატოვებაზე და ბოლოს, ეს არის მოთხრობა პრეისტორიაზე, თანამედროვეობასა და მომავალზეც. და თუ რატო, აი აქამდე ალბათ ამ პასუხამდე, ამ კითხვის პასუხამდე ალბათ ფიქრი და მსჯელობა მიგვიყვანს. ერთი რამ გავიხსენოთ, დიდი წიგნები არასოდეს არ გვაფიქრებენ ერთ თემაზე და ამაში თუნდაც აი ჯემალ ქარჩხაძის ეს მოთხრობაც დაგვარწმუნებს. ახლა კი გავყვეთ ამ ჩამოთვლილ თემათაგან შედარებით მნიშვნელოვან საკითხებს და რამდენიმე მათგანზე შევაჩეროთ საგანგებო ყურადღება. უმთავრესი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თემა, რაც ამ მოთხრობიდან კითხველისთვის ამოდის ჩემი აზრით, ეს გახლავთ ადამიანში პიროვნების, სრულფასოვანი პიროვნების დაბადების თემა. და აი ამ თემაზე ფიქრიც დავიწყოთ რამდენიმე ფუნდამენტური კითხვის დასმით. და აი ასეთი კითხვები დავსვათ. როგორ ხდება კონკრეტულ შემთხვევაში პირველყოფილი ჯოგის წევრი შემოქმედი, მოაზროვნე და უფრო მეტიც სხვერპლობის სიმაღლემდე ასული კაცი, რომელიც თავის გასწორებულ ბეჭებზე ატარებს უზარმაზარ მისიას. ამ მისიას ქვია საკუთარი თანამოძმეებისთვის გზის გაკვალვა. ეს თემა ლიტერატურისთვის შეიძლება ითქვას ძალიან მშობლიური და ნაცნობი თემა. თითქმის ყველა ნაწარმოები, დიდი ნაწარმოები პიროვნების ხსნის და სულიერი ზრდის გზას გვიჩვენებს ხოლმე. და იცით რა, უფრო მეტიც, ძალიან ხშირად იგის მსგავსად და არა მხოლოდ იგი, ჩვენ ახლა ამაში დავწუნდებით, რამდენ ნაწარმოებშია ეს თემა განხილული, თუნდაც ქართულ მწერლობაში, რომ აღარაფერი ვთქვათ მსოფლიო ლიტერატურულ შედევრებზე, ხო? მარტოობის ტრაგიკულ და ზოგჯერ ბედნიერებამდე მიმავალ აი ოდისეის გზას ადამიანი ყოველთვის მარტო მიუყვება ხოლმე. აი ამ პირველ თემაზე, როგორ ხდება ჯოგის ერთ-ერთი წევრი, კონკრეტულად იგი პიროვნება, სანამ ამაზე საუბარს დავიწყებდეთ, გავიხსენოთ ქართველი ფილოსოფოსის მერაბ მამარდაშვილის არაჩვეულებრივი ფრაზა.
ადამიანი დიდხანს იბადება. Მე ვფიქრობ, ყველაზე ზუსტად ჯემალ ქარჩხაძის პერსონაჟის გზას მერაბ მამარდაშვილის ეს სიტყვები აღწერს. იცით, პიროვნების დაბადება, ადამიანში პიროვნების დაბადება ურთულესი და უხანგრძლივესი პროცესია. და ჯემალ ქარჩხაძის დიდო სტატობა გახლავთ სწორედ ის, რომ აი ამ პიროვნებად დაბადების ყველა საფეხურს და ეტაპს უჩვენებს იგი მკითხველს. ამიტომ ჩვენს პიროვნების იგიში, ჯოგის ერთ-ერთ რიგით წევრში, პიროვნების დაბადების რთულ და საოცრად საინტერესო მომენტს საწყისიდან მივაქციოთ ყურადღება. ამისათვის კიდევ ერთი კითხვის დასმა მოგვიწევს. მორიგი კითხვის დასმა. რის შემდეგ იწყება იგიში პიროვნების დაბადება? მინდა ერთი რამ საგანგებოდ აღვნიშნოთ. ადამიანის ფერიცვალების, სახეცვალების, ხასიათის ცვლილების და ასე შემდეგ, ძალიან მოკლედ ფერიცვალება დავარქვათ ამ პროცესს. ურთულეს პროცესს ყოველთვის რაღაც აძლევს ხოლმე ბიძგს. რაღაც მოვლენა, ფაქტი, ან შეიძლება რაღაც ადამიანი, ვიღაც ადამიანი, უფრო მეტიც. ძალიან ხშირად შეიძლება უზარმაზარი რყევები ძალიან პატარა მიზეზმაც კი გამოიწვიოს. ეხა მე სულ აღვნიშნავ ხოლმე, რომ ეხა ვეფხისტყაოსნის დაულეველ საგანძურ აფორიზმთა შორის მე ძალიან მიყვარს ერთი აფორიზმი, რომელიც მინდა ეხლა შეგახსენოთ და რომელიც ალბათ ჩემი მსჯელობის ერთ-ერთ არგუმენტადაც გამოდგება. დითა ხეთა მოერევის ცირე დასწვავს ნაპერწკალი. რუსთაველის თქმის არ იყოს, ძალიან ხშირად უზარმაზარ ხე საოცრად პატარა ნაპერწკალი მოერევა და წააქცევს ხოლმე. ხო? მე ვერ ვიტყვი, რომ ძალიან პატარა და უმნიშვნელო მოვლენა იყო ის, რამაც დაიწყო იგიში ფერიცვალება. თუმცა იმ უზარმაზარ პროცესთან შედარებით, რასაც საკუთრივ ფერიცვალება ქვია, შეიძლება ეს მოვლენა ერთ-ერთ ჩვეულებრივ მოვლენადაც კი მოგვეჩვენოს. და კონკრეტულად, ეხლა გავიხსენოთ საიდან და როგორ დაიწყო იგის ფერიცვალება. თუ გახსოვთ, როცა სიუჟეტს გადმოვცემდი მოკლედ, მე იქაც გავუსვი ხაზი, რომ იგის ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა შეიძლება ითქვას, გარეშე მოვლენა, იგისგან დამოუკიდებელი მოვლენა, ეს იყო მამაშვილი ბელადის ორთაბრძოლა. და მაშინვე აღნიშნეთ, რომ ეს მოვლენა თავისთავად საინტერესო იყო იმით, რომ მოხდა რაღაც ახალი პირველად. და რა არის ყველაზე საინტერესო? აი ის, რაც პირველად მოხდა, შეიძლება ითქვას, კაცობრიობის ისტორიაში, ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობის ფაბულაში თუ ჩავიძირებით, ხო? და იგის თუ მივიჩნევთ, რომ ის არის პირველი პიროვნება დედამიწაზე, ხო? მაშინ მის პიროვნებად ქცევასაც რაღაც პირველად მოხდენილი მოვლენა უძღოდა წინ. და რა იყო ეს? შვილის მიერ მამის დამხობა. და რა არის ყველაზე უცნაური? ეს მოხდა პირველად. მაგრამ რაც უკვე ერთხელ მოხდება, მას სამწუხაროდ და საუბედუროდ არაერთხელ გაიმეორებს ისტორია.
სულ ცოტა ხანში გაიმეორებს და ლამის დღევანდელ დღემდე, არა ლამის, ის დღევანდელ დღემდე, ის ერთხელ მომხდარი ფაქტი დღევანდელ დღემდე სამწუხაროდ და საუბედუროდ იქნება უკვე ცოცხალი. ეს არის შვილების მიერ დამხობილი მამების გზა. აი სულ ცოტა ხანში კაცობრიობა გაიმეორებს იმავეს, ხო, რაც მოხდა. მოდით, აქ არ შეიძლება მითოლოგიას არ მივაკითხოთ, ჯერ კიდევ მითოლოგიურ ისტორიებს. გახსოვთ, ურანოსი სევდიანად ეტყვის თავის შვილს, ვაჟს, კრონოსს, რომელსაც მოუნდება რა, ბრჭყალებში ბელადობა, მამის ადგილი მოუნდება. და სევდიანად მამისგან ასეთ სიტყვებს, როცა მამას დაამარცხებს, ასეთ სიტყვებს მოისმენს: ოდესმე შენს შენი შვილი დაგამხობს. გავაწლები და კრონოს მართლაც მოაკითხავს საკუთარი შვილი, საკუთარი ვაჟი, მოგეხსენებათ ვინც არის ის, ეს გახლავთ ზევსი. და ისიც ბელადობის ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, ხვდებით ახლა ზევსის ბელადობაში ღმერთობა იგულისხმება, ხო? მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა ბელადებსაც საკუთარი თავი ღმერთები გონიათ სამწუხაროდ და საუბედუროდ. და აი მასაც კრონოს ცოტა რამდენიმე ხანში მოაკითხავს საკუთარი შვილი ზევსი, რომელსაც ასევე მოუნდება ბელადობა და ისიც უხეშად განუცხადებს მამას: შენი დრო წავიდა, მამაჩენო. ამის შემდეგ ოლიმპოს მთაზე ახალი ბელადი დაიბადება და ასე გაგრძელდება სამუდამოდ. მერე კაცობრიობა კიდევ ერთ მამად მიჩნეული იულიუს კეისრის შემაშფოთებელ ამოძახილსაც გაიგებს: შენს ბრუტუს, იცით ახლა ეს ცნობილი ფრაზა და ეს წარე კითხვა, იულიუს კეისრის კითხვა: შენს ბრუტუს, კაცობრიობას თითქოს შუბლზე დაეწერება. ანუ იცით, აი აქ მინდა კიდევ ერთხელ შევკრა ჩვენი მსჯელობა, რითი რამ მისცა ბიძგი იგი სფერიცვალებას პირველმა უკანონობა. და ეს არ არის მხოლოდ უკანონობა, აქ რაღაც მორალური დილემა დგება მამის წინააღმდეგ გამხედრებული შვილის თემა შემოდის, თემა რომელიც ისტორიისთვის და რა თქმა უნდა ლიტერატურისთვის იქნება ძალიან მშობლიური და სამწუხაროდ დღემდე უბერებელი. აქ არ შემიძლია არ გავიხსენო ბორხესის არაჩვეულებრივი მინიატურა, რომელსაც სიუჟეტი ქვია და რომლის თარგმანის თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ინტერნეტით. ეს ძალიან პატარა მინიატურა, მაგრამ ძალიან საყურადღებო. და საერთოდ თქვენ აბიტურიენტები ხართ და ერთი რამ მინდა შეგახსენოთ. ლიტერატურულ მსჯელობას აუცილებლად ჭირდება პარალელები, გამრავალფეროვნება, ჩვენება იმისა. მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ ქართული ლიტერატურაც იმ პრობლემებზე ფიქრობს, რა პრობლემებზეც მსოფლიო ლიტერატურა, რომ ის არის ღვიძლი ნაწილი მსოფლიო ლიტერატურისა. ამიტომ მე მოგიწოდებთ, როდესაც ლიტერატურულ ნაწარმოებზე ფიქრობთ, როდესაც აანალიზებთ, არჩევთ, გამდიდროთ იგი, რაც შეიძლება მეტი პარალელით, მაგალითით, ისტორიიდან, ფილმიდან, ლიტერატურიდან, უცხოური მწერლობიდან, ლიტერატურული ძეგლიდან, ქართული ლიტერატურიდან. დამერწმუნეთ, ასე უფრო საინტერესო იქნება თქვენი მსჯელობა და მით უმეტეს, როდესაც წერთ ნაწერშიც ეს პარალელები ძალიან კარგ ინტონაციას შეძენს თქვენს მსჯელობას. კარგით, ახლა დაუბრუნდები, როგორც უკვე გითხარით, მინდა გაგაცნოთ ბორხესის ერთი არაჩვეულებრივი მინიატურა, რომელსაც ქვია სიუჟეტი. მოусმინოთ, მე
აგიკითხავთ ამ მოკლე მინიატურიდან რამდენიმე წინადადებას ამოვაკლებ მხოლოდ და წაგიკითხავთ და აი შემდეგ შევაჯამოთ რატომ გამახსენდა პარალელისთვის ბორხესის ეს არაჩვეულებრივი მინიატურა. ყველაზე საშინელი ის არის, რომ გაშმაგებულ თავდამსხმელთა შორის იულიუს კეისარი მარკ იულიუს ბრუტუს ხედავს. ის მისი აღზრდილი და შესაძლოა შვილიც კია. ამის შემდეგ კეისარი წინააღმდეგობას წყვეტს და შეძახებს: შენც შვილო ჩემო ბრუტუს, ამ პათეტიკურ შეძახილებს შექსპირი და კავედო აიტაცებენ. ბეთს უყვარს გამეორებები, გადაძახილები, ვარიანტები. 19 საუკუნის შემდეგ ბუენოს აირესის პროვინციაში გაუჩო საკუთარ მკვლელებს შორის თავის გერს იცნობს და რბილი საყვედურითა და გაკვირვებით ეუბნება: ეს სიტყვები კი არ უნდა წაიკითხო, არამედ უნდა გაიგონო. ერთი ამ ბიჭს დამიხედეთ, მას კლავენ და ვერ ცხდება, რომ ის მოკვდა იმისთვის ისტორია, რომ გამეორებულიყო. ანუ მე მგონი მივხვდით, რატომ გავიხსენე ჯემალ ქარჩხაძის ამ მოთხრობის ამ ეპიზოდთან დაკავშირებით ბორხესის არაჩვეულებრივი მინიატურა სიუჟეტი. მოგეხსენებათ, სიუჟეტი შინაარსის აღმნიშვნელი სიტყვა. რა უნდა თქვას ამ მინიატურით ბორხეს? აი, რამდენი საუკუნის წინ იულიუს კეისრის შეძახილი გაიგონა ერთხელ უკვე კაცობრიობა. გაიგო შვილის ღალატით გულგანგმირული მამობილის ტკივილი: შენც შვილო ჩემო, შენც ბრუტუს. ეს შეძახილი, როგორც ბორხესი ამბობს, კაცობრიობას არ დავიწყებია თუნდაც შექსპირის და კავედოს წყალობით. ვინაიდან იცით, შექსპირმა იულიუს კეისარზე დაწერა, ხო, და უკვდავად აქცია ეს პერსონაჟი, ხოლო ბრუტუსზე კავედოსა აქვს ნაწარმოები დაწერა. მაგრამ რა არის ამ მინიატურის მთავარი სათქმელი? 19 საუკუნის შემდეგ ბუენოს აირეში ვინმე გაუჩო, კვლავ კვდება თავისი გერის ხელით, ხო? მაგრამ სიკვდილის წინ დაუკვირდით, რას ეუბნება საკუთარ გერს? ეს სიტყვები კი არ უნდა წაიკითხო, არამედ გაიგონო. რომელ სიტყვებს გულისხმობს? რა თქმა უნდა, იულიუს კეისრის სიტყვებს. კაცობრიობამ ბევრჯერ წაიკითხა იულიუს კეისრის ეს სიტყვები, განიცადა, ხო, ნაწარმოებში, სცენაზე, თეატრში, მაგრამ რა, არ აკეთებს იმავეს? არ კლავს ისევ ტახტისთვის მამას? ისევ ისე აკეთებს. დღესაც, აი ის რაც მოხდა, სიუჟეტი იგივე რჩება, იცვლება უბრალოდ კვლელობის იარაღი, როგორ ვთქვათ, სტატუსები. იქ კეისარია, აქ გაუჩვა, რა მნიშვნელობა აქვს? დღეს პრეზიდენტია, ვიცე-პრემიერია, პრემიერ-მინისტრი, რა მნიშვნელობა აქვს? თავარი სიუჟეტი, ანუ ამბავი, იგივე რჩება. აი ჯემალ ქარჩხაძესთანაც ეს იგრძნობა, ის რაც პირველად მოხდა, ანუ შვილმა ტახტისთვის, ძალაუფლებისთვის დიდი დაძინების ქარაფს გაუყენა მამა ბელადი იმ დროს, როცა ჯერ მისი სიკვდილის დრო არ იყო დამდგარი. აი ეს პირველი ფაქტი ჩაებეჭდა იგის ცნობიერებაში. და აი ეს არის ძალიან საინტერესო, რომ ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობაში ზუსტად იგივე მოხდა. მამა ელის თავის წილ ნანადირევს, შვილი გრძნობს, რომ მამის დრო უნდა წავიდეს, უნდა მოისპოს ჭალებში ძველი ბელადი, უნდა გადავარდეს ტახტიდან, მისი ადგილი შვილმა უნდა დაიკავოს. და აი
გადმოკარკლული თვალებიდან, როგორც ამბობს, გახსოვთ ჯემალ ქარჩხაძე, იმზირება ის, ვისაც მამის სისხლის წყურია. და იცით, აი ამ გამხეცებულ თვალებში ზევსის სიტყვები გვესმის, შენი დრო წავიდა, мама ჩემო, ხო? ხოლო როგორც ყველა დამხობილი მამის თვალებში, დიდი ბელადის თვალებში იკითხება დამარცხებული, გადაგდებული მამების სათქმელი, ოდესმე შენს შენი შვილი დაგამხობს. და მოდი ვთქვათ პირდაპირ, შვილი ერევა მამას. შვილი უფრო ძლიერია. შვილი ყოველთვის უფრო ღონიერია. ამიტომ ეს ორთაბრძოლა მამა-შვილ შორის უმეტეს შემთხვევაში ძალიან სწრაფად მალე მთავრდება ხოლმე და მთავრდება შვილების ფიზიკური გამარჯვებით. მამა ეცემა, შვილი აცლის კეთს და გამარჯვებას აღნიშნავს ძლევამოსილი ყიჟინით. დამარცხებული მამა ზედმეტია. იგი აუცილებლად უნდა ავიდეს დიდი დაძინების ქარაფზე, რადგან მისი დრო დამთავრდა. ბელადმა უკან აღარ უნდა მოიხედოს. არ უნდა მოიხედოს პირველი, იმიტომ რომ ბელადია. არ მოიხედავს იმიტომ რომ გამარჯვებული შვილის ყიჟინის ყურებაც და ნახვაც არ უნდა. და მესამე, დიდი ბელადს უკან მოსახედი აღარა აქვს, იმიტომ რომ ორი ბელადის ადგილი ერთ სოციუმში არც არასოდეს ყოფილა და არც არასოდეს იქნება. ეს შვენივრად იცის დიდმა ბელადმა. აი, მამის გამოხედვით თვალებმა უთხრეს შვილს, რომ ოდესმე მასაც დაამხობნე. ამიტომ ახალი ბელადი გააფთრებული და გაფართოებული თვალებით აკვირდება თავის ჯოქს და აკვირდება იმიტომ, რომ ახლავე ამოიკითხოს პერსპექტივაში, ვინ შეიძლება მისი ბელადობა საფრთხის ქვეშ დააყენოს. და აი ამ გაფართოებულ თვალებს რა თქმა უნდა არ გამორჩებათ იგი, რომელიც უკვე განსხვავებულია, იგი, რომელიც წელში გამართულია, იგი, რომელიც აღარ არის ისეთი, როგორებიც არიან სხვები, იგი, რომელიც უკვე სხვა ჯიშისა, მაგრამ ბელაც ეს კი არ ადარდებს. არამედ ადარდებს ის, რომ იგი ბელადიც იქნება, თუ სხეულიდან გამოიყვანს ახალ ქმნილებას, გაიხსენეთ, ქვაზე ამოტვიფრულ ბელადს. და ამიტომაც ბელადს თვალებში თეთრი შიში გადაულის. იგი ხვდება, რომ ბელადზე ძლიერია, რადგან იგი ატარებს განვითარების იდეას, მაგრამ ამას ყველაფერს მოგვიანებით მიხვდება იგი. ხოლო აი ამას შეეწირება კიდეც. ეს თემა, რაზეც ახლა ჩვენ მიმსჯელებთ, თქვენთვის უკვე კარგად არის ნაცნობი ლიტერატურიდან და არაფრით არ შეიძლება ამ თემაზე საუბრისას ჩვენ არ გავიხსენოთ რომელიმე ლიტერატურული ძეგლი და უამრავ ლიტერატურულ ძეგლშია პიროვნების ფერიცვალების მომენტი აღწერილი და მათ შორის მე ვიტყოდი არა მხოლოდ ქართულ ლიტერატურაში, არამედ ჩემთვის სოფლიო ლიტერატურაში ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ პოემაში, რომელსაც ალუდა ქეთელაური ქვია და რომელიც თქვენ, მე ვიცი რომ გულდასმით გაქვთ იმედია წაკითხული და ამიტომ
ჩვენი სათქმელის შესაჯამებლად და კიდევ უფრო ნათლად გამოსაკვეთად გავიხსენოთ ფერიცვალების გასაოცარი სურათი ვაჟა-ფშაველას პოემიდან „ალუდა ქეთელაური“. თუ გახსოვთ, არც ალუდა ქეთელაურის ფერიცვალება არ ყოფილა შემთხვევითი ფაქტი. მასაც ბიძგი მისცა რაღაც მოვლენა. ერთი შეხედვით უმნიშვნელო, მაგრამ ეს მხოლოდ ჩვენთვის უმნიშვნელო, იგისთვისაც და ალუდასთვისაც, ის კონკრეტული წამის ფაქტი გაცილებით უფრო მეტი მნიშვნელობის არის, ვიდრე მკითხველისთვის. დაგახსენით, ალუდა ქეთელაურის ფერიცვალებაც დაიწყო რაღაც მოვლენა ბრჭყალებში. ეს რაღაც მოვლენა მუცალის სიკვდილი იყო. მოდი ვთქვათ პირდაპირ. ასე არ არის, გაიღვიძა ერთ მშვენიერ დღეს ალუდა, აღმოაჩინა, რომ არის განსხვავებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არა. რომ არა მუცალი და მისი გასაოცარი სიკვდილი. სიკვდილი, რომლითაც სიკვდილიც დაამარცხა და ქეთელაურის კაცური სინდისიც, აი იოდივით აუწვა, იცით? აი ესე წაესვა. ისეთი ფორმით მოკვდა მუცალი. ისეთი ღირსეული სიკვდილით, რომ აი ამ საოცარმა მოვლენამ მისცა ბიძგი ალუდას ფერიცვალებას. ხომ არ დაგავიწყდათ? ალუდას მანამდეც ძალიან ბევრი ქისტი ყავს მოკლული და წარმოუდგენელია ამ ქისტებში რომელიმე ვაჟკაცი არ ყოფილიყო. ხოლოდ ვაჟკაცური სიკვდილი და ფიზიკური შეუდრეკელობა არ გამხდარა ალუდას ფერიცვალების მიზეზი. თქვენ იცით მუცალმა სიკვდილის წინ ჯულძაღლოს ძახილით საკუთარი თოფი არაღი ალუდა ქეთელაურს გადაულოცა და თხოვა ხელთარ ჩავარდნილიყო სხვისასა და ამით მოწინააღმდეგეში მტერში ვაჟკაცის დანახვის პირველი აღიარება სწორედ მუცალისგან მოდის. მუცალის სიკვდილმა გააოგნა ალუდა. ფორმამ კი არა მხოლოდ სიკვდილის, აი ამ ქმედებამ, რომ მას შეუძლია მტერში ღირსება დაინახოს. და მოდი ვთქვათ პირდაპირ, ყველაზე დიდი ძეგლი ალუდას ფერიცვალებისთვის მუცალს ეკუთვნის და დაუდგა კიდევაც ვაჟა-ფშაველამ პოემა ალუდა ქეთელაურით არა მხოლოდ ალუდას, არამედ უპირველეს ყოვლისა მუცალს და მის ვაჟკაცობას. ანუ აბსოლუტურად თითქმის იგივე ხდება. იქაც რაღაც მოვლენა და დააკვირდით კარგად, ზნეობრივი იოდია, შეიძლება ითქვას ორივე მოვლენა, იცით? რაღაც სინდის წვავს. მუცალის სიკვდილმა ალუდა შეარცხვინა. ახსოვთ, ატირდა როგორც ქალი. აღარც იარაღისკენ მიუდის ხელი, არც თვალი, არც სურვილიც არა აქვს. აი, რაღაც როგორ თქვა და სინდისი აუწვა მუცალის სიკვდილმა ალუდას. რაღაცა ქვეცნობიერში, აი, შვილის უსამართლობა. და მოდი ვთქვათ, მოთხრობა იგიში კიდევ ერთი ღირსეული პერსონაჟია, მე რომ გითხოთ. ეს არის მამა ბელადი. მამა ბელადი, რომელიც ამაყად, რა თქმა უნდა, გულჩათხრობილი, მაგრამ ამაყადად ის დიდი დაძინების ქარაფს. და აშკარად იმსახურებს ამით იგის შინაგან სიმპათიას. უფრო მეტიც, არც ის არ არის შემთხვევითი, რომ იგი სწორედ აი ამ დაუმსახურებლად სიკვდილით დასჯილი ბელადის ნაკვალევს შეამჩნევს პირველად. თორე განა მანამდე კვალს არ ტოვებდნენ სხვა ადამიანები, მაგრამ ეს იგის არასოდეს არ შეუმჩნევია. ესე იგი, თავისთავად დიდი ბელადის სიკვდილშიც უდანაშაულო ადამიანის მოკვდინება, აი ეს
ვირა ცნობიერებს ამას, დიდხანს, ჯერ იგის, დიდი გზა გასავლელი, მაგრამ რატომ ამ ფაქტმა რატომ მისცა ბიძგი? იმიტომ რომ მორალურად მოძალადე ამ ფერიცვალებას ვერ გამოიწვევდა, შვილი ბელადი ამ ფერიცვალებას ვერ გამოიწვევდა. აი ეს მამა ბელადის, რომელსაც სიმშვიდის სუნი ასდის მაინც და სხვათა შორის ამ ბელადის თვალებში რაღაც მომენტში თითქოს მრისხანება, მაგრამ რაღაც მომენტში მამის სიყვარულიც აი მის თვალებში მაინც ჩანს მოძალადე შვილის მიმართ. ამიტომ ეხლა აი ამ ეპიზოდის შეჯამებით გამოვიტანოთ ერთგვარი დასკვნა. ადამიანის ფერიცვალებას ბიძგს აძლევს რაღაც ერთი შეხედვით უმნიშვნელო თითქოს ფაქტი. ასეთია იგის ცხოვრებაში ძველი ბელადის უკან მოუხედავად ასვლა დიდი დაძინების ქარაფზე და მის მიერ დატოვებული კვალი ნაფეხურები, რომელსაც არაერთხელ გაიხსენებს იგი, სხვათა შორის, სანამ მასაც იმავე გზას არ გაუყენებენ. ხო და ჩვენ ნახეთ, რომ ალდაქეთელაურშიც ძალიან დიდი მოვლენა სინამდვილეში აძლევს ბიძგს ალუდას ფერიცვალებას. ესე იგი, ადამიანთა ფერიცვალებას ჭირდება ნაპერწკალი. ნაპერწკალი, რომელიც შეიძლება ითქვას დიდხესაც კი წააქცევს, ხო? ჩვენ ვისაუბრეთ ყველაზე საწყის ეტაპზე ფერიცვალების, რა აძლევს ბიძგს და ეხლა ვნახოთ, ეს ფერიცვალება არ არის მარტივი მომენტი და მას გარკვეული საფეხურები აქვს და ის სწორედ ამ საფეხურებს აჩვენებს ჯემალ ქარჩხაძე არაჩვეულებრივად. მეორე და პიროვნებად ქცევის უმნიშვნელოვანესი ეტაპი, მეორე საფეხური შეიძლება ითქვას, ეს არის გაკვირვება და კითხვების დასმა. აი ამას მივაქციოთ ყურადღება. სანამ ამ ეტაპზე დაწვრილებით ვისაუბრებდეთ, მე მინდა გაგახსენოთ არისტოტელეს ცნობილი ფრაზა, რა არის ფილოსოფია, ხო? თუ გახსოვთ, არისტოტელე ასე განმარტავს ფილოსოფიას. ფილოსოფია იწყება გაკვირვებით და მთავრდება კიდევ უფრო დიდი გაკვირვებით. როგორ გავიგოთ არისტოტელეს ეს სიტყვები. იცით, კაცობრიობა განვითარებაში უზარმაზარი ნახტომი გააკეთა. სწორედ მაშინ, როდესაც პირველ ყოფილ ადამიანს ჯერ რაღაც გაუკვირდა და აი ამ გაკვირვების შემდეგ დაიწყო სამყაროსთვის კითხვების დასმა. აი კითხვის დასმა, ეს იყო ადამიანის კაცობრიობის განვითარების ყველაზე დიდი იმპულსი. აი ეს იმპულსი გაჩნდა იგიში. იგი ერთადერთი ადამიანია ჯოგში, ვინც წვალების, ხანგრძლივი წვალების მიუხედავად შეძლო და მოცემულობას დაუსვა შეკითხვები. მე მინდა მიაქციოთ ამას ყურადღება. აი იმ მომენტიდან, რა მომენტიდანაც იწყებს იგი ფერიცვალებას, ართავდება კითხვები. აი მე ამოგიკითხავ ტექსტიდან სულ რამდენიმე მათგანს იმისთვის, რომ დავწმუნდეთ, რა უსასრულოა იგის კითხვების სამყარო. რატომ ავიდა ძველი ბელადი უდროოდ დიდი დაძინების ქარაფზე? რატომ არ მოიხედა უკან? რატომ დარჩა მისი ნაფეხურები? რატომ ასდის შვილ ბელადს გამხეცებული ნადირის სუნი? რატომ წრიალებს იგის სხეულში წუხილი? რატომ ვერ ალაგებს იგი სიტყვებს? რატომ არ წაიყვანეს სანადიროდ? რატომ აქვს
ნის თმებს ჩამოცვენილი ფოთლების სურნელი. როგორ გადაიტანა ნის თითმა სილაში, იგის თითმა უკაცრავად სილაში ნი. რატომ წაშალა წვიმა სილის ნი? ნიტა როგორ უნდა მოიქცეს იგი, რომ ნის სახე არ წაიშალოს? სად მიდიან დღის და ღამის თვალები და მერე რად ჩნდებიან შიშველი მთის თავზე? სად წავიდა ზუ? დარჩება რაღაც იგი, რომ გაქრება თუ არ დარჩება? და თუ დარჩება, რა დარჩება? აი, უსმინეთ, და ეს არის მხოლოდ ნაწილი იმ კითხვებისა, რაც იგის აქვს. ანუ შევთანხმდეთ, მეორე და ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი ადამიანში პიროვნების დაბადების, ეს არის კითხვების დასმა. ამიტომ აი არასოდეს არ გაგიკვირდეთ, ეხლა მიხვდით ალბათ, რატომ გეხვეწებათ ყველა მასწავლებელი, თუნდაც გაკვეთილზე დასვი, რაც შეიძლება მეტი კითხვა. დაუსვი სამყაროს კითხვები, იმიტომ რომ სადაც კითხვა იქიწება აზროვნება, ფილოსოფია, უფრო მეტიც, უამრავ მათგანზე შეიძლება პასუხიც ვერ იპოვო, მაგრამ აი ერთი რამ იცოდეთ რა, რომ თავი ადამიანის აზროვნებაში, ადამიანის პიროვნებად ქცევაში, ადამიანის თავისუფლებაში თავი იწება სწორედ კითხვების დასმა. მოკლედ, აქაც არ შეიძლება ეხა აუდა კეთელაური არ გავიხსენოთ, ხო? გახსოვთ, როდესაც ჩაფიქრებული ალუდა ბრუნდება თავისი ანებთან, ის შეიძლება ითქვას საკუთარ მოძმეებთან ხმამაღლა ფიქრს აგრძელებს, ის სვამს კითხვებს და მეორე თემს კი არ უსვამს ამ კითხვებს. აი ეს არის გასაოცარი ვაჟასთან. მე შემიძლია ვთქვა, ალუდა კეთელაური აი ყველაზე ცნობილ გახმაურებულ კითხვას, რომელშიც მთავარი სათქმელი დევს პოემის, გახსოვთ ხო? ჩვენ ვამბობთ კაცნი, ჩვენა ვართ მარტო ჩვენ გუზდიან დედანი, ჩვენა ვცხონდები სხვას ყველას კუფში მოელის ქშენანი. უკაცრავად ეს არ არის თემის მისამართით დასმული შეკითხვა. და რატო? ალუდამ გადასარევად იცის. გადასარევად იცის, რომ ამ კითხვებზე პასუხი თემს არ აქვს. უფრო მეტიც, ეს კითხვა აზრად არ მოუვა თემის არც ერთ წევს და სხვათა შორის ჯერ კიდევ გუშინ, ანუ მუცალთან შეხვედრამდე, ეს კითხვა ალუდა კეთელაურის კონებაშიც კი არ დაბადებულა. ჯღრდესავით უკიდია მკლავები თავის ქავზე და ერთხელაც არ დაბადებია კითხვა, რომელიც მერე დაებადება რასში, რასში მჭირდება მუცალის მარჯვენა? სამკალში გამოვიყენებ? კი, მაგრამ აქამდე იყენებ და სხვის მარჯვენებს? ანუ რა მინდა ვთქვა? აი ალუდას ფერიცვალების ყველაზე დიდი ეტაპი სწორედ აქ იწყება, როცა თანა მემამულეებთან ფაქტობრივად ის სვამს კითხვებს. და უფრო მეტიც, ეს ახალი სიმართლეა, რომელიც თვითონ უნდა აღმოაჩინოს. ამ კითხვაზე პასუხს თემი ვერ გასცემს. და ეს მშვენივრად ესმის ალუდას. აი როცა ვაჟა ამბობს, ხელსურთა ახალ უხლები გადიქცევიან ტყემლადაო, აბსოლუტურად გულწრფელია ვაჟა, იმიტომ რომ გაუგებარია თემისთვის, რას უკაცრავად ბოდავს ალუდა. ეს ალუდა, რომელიც საფეხუნოს თავში ზის და გუშინ ვიღაცას თვითონ ჟიდა, თემის კანონის დარღვევის და მკლავის აღმოკვეთის გამო დღეს რაღაც დიდ სისულელეს ამბობს. და იცით რა არის? უფრო მეტიც, მოგვიანებით, როდესაც
ეს თემი მაინც აპატიებს, შეიძლება ითქვას აუდას, მას შემდეგ რაც ინდიასაგან მიიღებენ მუცალის მკლავს, ხატობაზე ყოველ შემთხვევაში ხელგაშლილი ხვდება ხევისბერი ბერდია ისევ ალუდას და პირიქით სიხარულით ეგებება, ხო, ყურატით მოდის ნისლივით, ნისლივით, იმიტომ რომ ამ თემისთვის უკვე ნისლი და გაუგებარია ალუდა. უფრო სწორედ ალუდასთვის არის ამათი სამართალი და ცხოვრება უკვე გაუგებარი მათ შორის ნისლია. ნისლივით რომ მოდის ხატობაზე. ეხა წარმოიდგინეთ, რა შავ დღეში აყენებს ხევისბერ ბერდიას. ხევისბერი მართლა ცოდოა, ხალხო. ცოდოა, იმიტომ რომ ისეთი კითხვებია კეთელაუს, რომელზე პასუხიც არ შეიძლება ხევისბერს კონდეს, ხო? ჩვენ ვამბობთ, კაცნი ჩვენა ვართ, ეს იყო ადრე. ახლა კიდე მეორე კითხვას უსვამს, ხო რომ სალოცავთან მე მოვდივარ ჩემი ყურატით, კარგათაც დამიმწყალობენ, ხო? მითხამ ერთნი ვართ ბერდიაო, მცხოვრები ერთი მთისაო. იქ კიდევ უფრო საშნელ დღეში აყენებს ბერდიას, ბერდიას ფაქტობრივად ასეთ რამეს ეუბნება, შენ ვინ გეკითხება მე რას ათხოვარი მაგ ღმერთთან? შენ ვინ გეკითხება, რას ქვია არ დამიკლავს საკლავს? ასეა, უფრო მეტიც, ხატობაზე მანამდე თუ თემთან მუცალის კაი კაცობას და კაი ხმობას ამტკიცებდა, ახლა ყურატი მისთვის მოკლული ლამაზი ძმისთვისაც შემიწირავსო. ანუ ის მეორე ძმაც, რომელსაც მკლავი მოაჭრა, ეხლა ლამაზი ძმა გახდა. ანუ კეთელაური, რაზეც ლაპარაკობს. რა თქმა უნდა, იმაზე ფიქრი არ შეუძლია თემს. უფრო მეტიც, გახსოვთ ფერი ედება ბერდიას. აბსოლუტურად ფერი სხვაგვარი შიშისაო, ისევე როგორც აი აქაც ბელაც, პატარა შვილ ბელაც, რომელიც წელში გამართულ იგის ხედავს, უფრო მეტიც, რომელიც მერე იგის ხელიდან გამოსულ ბელადის ქანდაკებას ხედავს, ხედავს, რომ იგი რაღაც სხვანაირია, თეთრი ფერიედება, შიშის ფერიედება ბელაცაც. ხო? იმიტომ რომ ბელადებს არ უყვართ ამ თეთრი კითხვების დამსმელი ადამიანები. არადა პიროვნებად ქცეული ადამიანები ახალ შეიძლება ითქვას სამყაროს ამფეთქებელ კითხვებს ვამენ. ამიტომ ეს კითხვები არღვევს საზოგადოების სიმყუდროვეს და ამიტომ ამ კითხვების დამსმელები თემა აუდასნაირად ან უნდა მოკვეთონ, ან იგისნაირად სიკვდილის ქარავს უნდა გაუყენ, ხო? კლავ დაუბრუნდეთ შემდეგ ეტაპს იგიში პიროვნების დაბადებისა. როგორც უკვე ვთქვით, მეორე და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის კითხვების ეტაპი. და მთელი ცხოვრება პიროვნებად ქცეული ადამიანი სვამს კითხვებს. ნაწილ მათგანზე პოულობს პასუხებს და როგორც კი იპოვის პასუხს, ახალი კითხვა იბადება და ახალი მიზანი. ხოლო შემდეგი საფეხური, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ლამაზად ამბობს ამას ჯემალ ქარჩხაძე. იგის პიროვნებად ქცევის, ეს არის გაკვირვების ცოდნად ქცევა. იგი აკვირდება სამყაროს. აი ეს არის მნიშვნელოვანი. და აი გახსოვთ, სწორედ ამ დაკვირვების დროს, როცა ზღვასთან ხო მზის გაწყვეტილ სხივს აყოლებს თვალს, აი მაშინ გასწორდება იგი წელში და ხდება განსხვავებული. ანუ შეიძლება ითქვას, რომ უკაცრავად დაკვირვება სამყაროს შეცნობით თავდება. იგი შეიგრძნობს მარადიულ წრებრუნვას, რომელსაც ემორჩილება ყველა და ყველაფერი. და რა არის ეს მარადიული წრებრუნვის შექმნა? არაჩვეულებრივი ადგილი ტექსტში გახსოვთ. ეგე გრძნობს, რომ ზღვაც, ფოთოლიც, ნიც, ბელადიც, თვისტომიც, ყველანი მასში არიან. ზღვაც, დღის თვალიც, ღამის თვალიც, აჟასეული სამყაროს თლიანობის და ერთიანობის შექმნა, რაც მოდის იგინდე, ხო? და აი აქ არის ძალიან საინტერესო კიდევ ერთი ეტაპი. ნისთან ფიზიკური კავშირის შემდეგ გახსოვთ, იმსხრევა
იგი შინის სახე და აი დიდი ხნის ჭიდილის შემდეგ ნი ისევ ფოთლის სურნელს ატარებს. ანუ ყველაზე დიდი ნახტომი პიროვნებად ქცევის გზაზე შემდეგ რა არის ეს? იგიში სიყვარული იბადება. მორჩა, რის გარეშეც შეუძლებელია სრულყოფილ ადამიანად ქცევა. თავდაპირველად თუ გახსოვთ, ნის ეშინია განსხვავებული იგისი გაურბის, მაგრამ საბოლოოდ მასაც გადაედება აი ამ სხივის პატარა ნაპერწკალი, როცა გახსოვთ, იგს ეტყვის, როცა იტყვის ნი თავდაპირველად ეშინია გაურბის, ხოლო ბოლოს იტყვის იგი კარგია. და აი ამ ფრაზით, ნის მიერ ნათქვამი ამ ფრაზით უკვე ჩანს, რომ იგის სიყვარულის სხივი ამ არსებაშიც გადავიდა. იგი აი ჯერ ეს არის კიდევ ძალიან საინტერესო შემდეგი ეტაპი და აი ამ სიყვარულის გაღვივების შემდეგ გახსოვთ, როგორ წრიალებს იგი სხეულში დამახინჯდება ფიზიკური ტოვის შემდეგ და აი ყველაზე მთავარს ხვდება, რომ აბსოლუტურად სხვა ვნება და აბსოლუტურად სხვა სიყვარული. როგორც კი ამ სიყვარულს წრიალს საკუთარი სხეულიდან გააძევებს, ხო, აი ამ ვნებას იგი მის სხეულში უმშვენიერესად აღდგება კლავნი, რაც რისი მეტაფორა, მე მგონი თავისუფლად ხვდებით. და ყველაზე მე ვიტყოდი, ყველაზე მნიშვნელოვანი ასევე ეტაპი და კიდევ უფრო ერთ-ერთი უმაღლესი ეტაპი იგის პიროვნებად ქცევის, ეს გახლავთ ის არაჩვეულებრივი ეპიზოდი, როდესაც მისგან დამოუკიდებლად, იგისგან დამოუკიდებლად, იგის თითს სილაში გადააქვს ნის სახე. და რატომ არის ეს ერთ-ერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი? იგი ხდება ხელოვანი, შემოქმედი. ეს არის უკვე პიროვნების სულიერების ძალიან მაღალი წერტილი. და აი ეს საოცარი ოსტატობით აღწერს, თუ გახსოვთ, წერალი, აი საოცარი მხატვრული ოსტატობით აღწერს აი ამ მომენტს, როდესაც იგის ხელიდან გადადის სილაზე ნი. აი ახლა არ ვიცი რამდენად მოჩანს, მე მინდა აი აქ გაჩვენოთ როდენის ცნობილი ქანდაკება. მართალია ამ ქანდაკებას ქვია ღვთის ხელი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, თუ როგორ ამოდის ხელიდან, როგორ ამოიზრდება ის, რასაც ხელოვნება ქვია, აი როდენის ეს გენიალური ქანდაკებაც გიჩვენებ. გიჩვენებ, აი ასე ამოდის საერთოდ შემოქმედის ხელიდან მთელი სამყარო. აი უყურეთ ამ, შეხედეთ ამ ქანდაკებას და თქვენც შეიგრძნობთ შემოქმედების თელ ძალასა და სილამაზეს, ხო? აი თითქოს გახსოვთ ეს ეპიზოდი, როცა აკვირდება იგი საკუთარ თითებს და გაოცებული უყურებს, ხო? იმიტომ რომ თითქოს თითიდან, ხელიდან, აი შეხედეთ აქ, როგორ ამოიზრდება უფლის ხელიდან, ხო? ადამი, პირველი ადამიანი შესაქმია აი ამ ხელში მოთავსებული. აი ესე ქმნის იგიც სამყაროს, შეიძლება ითქვას, და ხელოვანი ხდება და აქედან გამომდინარე მე მგონი ადვილი მისახვედრია, რომ აი ამიერიდან იგი ფაქტობრივად, როგორც ხელოვანი, კიდევ უფრო საშიში ხდება ბელადისთვის. მოგეხსენებათ, ეს თემას ძალიან ფართოა ლიტერატურისთვის და ჯერ კიდევ ცალთვალა მეფის იგავიდან მოყოლებული გახსოვთ, ნებისმიერი ცალთვალა თუ ორთვალა ბელადი ებრძვის ხელოვანს. ეშინია ნებისმიერ ბელადს ხელოვნების და ხელოვანის. და რატომ? თქვენ ჩვენ ვიცით,
რამდენი დიდო სტატისთვის წარუკვეთიათ მარჯვენა ბელადებს ერთადერთი ბრალდებით, რატომ კარგი აგიგია. ხო, აღარაფერს ვამბობთ. აგერ გავსწორდით წელში. ეხლა აღარა ვარ წელში მოხრილი პირველ ყოფილი საზოგადოება. და მას შემდეგ რაც თითქოს კაცობრიობა წელში გამართა, მას შემდეგ რამდენი ხელოვანი გაუყენეს ბელადებმა დიდი დაძინების ქარავს. აბა გაიხსენეთ. ნებისმიერ ეპოქასა თუ დროში. აა 27 წელზე ხო აღარაფერს აღარ ვლაპარაკობ. აგერ ჩვენ თანამედროვე ეპოქაშიც არ უყვართ ბელადებს თავისუფალი ხელოვნებანი. რატომ? იმიტომ რომ ხელოვნება და ხელოვანი თავისუფალი ადამიანია და ნებისმიერ ბელადს ყველაზე მეტად თავისუფალი მოაზროვნე სამყაროსთვის კითხვების დამსმელი ადამიანების ეშინიათ. ეშინიათ და არ უყვართ. ამიტომაც აი ეს ხაზიც ხო იგის პიროვნულ განვითარებაში ის როცა ხელოვანი ხდება ეს კიდევ ერთი დიდი სიმაღლეა. პიროვნული დაიბოლოს სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება და შემდეგი სათქმელი რაც პიროვნების ინდივიდუალიზმისკენ სავალგზაზე უნდა გამოუკვეთოთ ეს გახლავთ ის რომ პიროვნული გზის ხსნა ყოველთვის ინდივიდუალურია. რას გულისხმობ ამ შემთხვევაში? ეს არის ადამიანის მიერ მარტო გასავლელი გზა. ამ გზაზე შეიძლება პიროვნებას ადამიანს ყავდეს თანამგრძნობი, მაგრამ ბოლომდე გამგები ვერ ეყოლება. რას გულისხმობ? გახსოვთ აბუდაქეთელაურში თქვენ შეგხვდათ არაჩვეულებრივი და მე ვიტყოდი ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული პერსონაჟი, ეს არის მინდია, ალუდას მეგობარი, რომელმაც მთელ თემს დაუმტკიცა, რომ ალუდა მათყუ არაკაცი არ არის. მიუხედავად იმისა, რომ მინდია იყო ერთადერთი, ვინც თემს შეეწინააღმდეგა, ჩვენ მაინც ვერ ვიტყვით, რომ მინდია ალუდას გაუბო. არა. მინდია ალუდა ქეთელაურის ახალი სიმართლე კი ვერ გაიგო. უბრალოდ მინდიას შინაგანი ინტუიცია ეუბნება, რომ ალუდა მატყუ არა არის, მაგრამ ის რასაც ალუდა ამბობს, ის ახალ სამართალს, ცოდვა ბრალიან სამართალს რომ უწოდებს ხელის მოკვეთას, მკლავის მოკვეთას, ის მინდიასთვის გაუგებარია. ის რომ გაიგოს მინდია, გაეგო მინდიას, მკლავს კი არ მოჭმიდა მოცოდს. სინამდვილეში ყველაზე მეტად გული ვინ დაწყვიტა ალუდას? მინდიამ, რომელმაც მკლავი მოუტანა, ესე იგი ვერ მიუხვდა ქეთელაურს. თანაგრძნობა არ ნიშნავს, რომ არის გამგები ქეთელაურს და იგის, რომ გაუგო, შენც იგივე გზა უნდა გაიარო. აი ეს არის უბედურება. ამიტომ ამ გზაზე მათ ბოლომდე თანამგრძნობები ეყოლებათ, მაგრამ თანამოაზრეები თითქმის არა. ზუ რომელიც ნაწარმოების ბოლოს თითქოს გამართულია, ხო? ზუ უბრალოდ იმედია, თორე ზუსაც არ ესმის ბოლომდე იგის. იგისი ბოლომდე არავის არ ესმის. ამიტომ ამ გზაზე ფაქტობრივად შინაგანი გუმანით გრძნობენ, რომ ეს კაცები დავლათიანები არიან, ალუდა იგი, გრძნობენ, მაგრამ ბოლომდე მაინც არ ესმით მათი. ამიტომა ცოტარიყო ზუც გაურბის იგის, ნიც გაურბის, მაგრამ მინდიასა და ზუს თანაგრძნობა, ეს მხოლოდ თანაგრძნობა და არ შეიძლება ითქვას, რომ ეს არის გაგება. მოდი ვთქვათ პირდაპირ გოლგოთის გზაზე ესენი მარტონი არის. საერთოდ რჩეული გმირები მარტონი არიან. და აი კიდევ ერთი სიმაღლე, სულიერი სიმაღლე. როგორ მიდიან დიდი დაძინების ქარაფისკენ იგი და თუნდაც ჩვენგან ჩვენ მიერ დღეს არაერთხელ ნახსენები ალუდა ქეთელაური. ეს არის კიდე გასაოცარი სცენა. ისინი საოცარი სიმშვიდით მიდიან. რაც მთავარია,
და ყველაზე მაღალი საფეხური, მათი პიროვნული, როგორ ვთქვა, სიდიადისა არის რა, მოძულებული და მოკვეთილნი საკუთარი თანამოწმეებისგან. ისინი მიდიან არა გაბრაზებული, არამედ საკუთარ თვისტომზე შეყვარებული. აი ეს არის მათი ადამიანობის უმაღლესი საფეხური, მე რომ მკითხოთ. გაიხსენეთ თემისგან მოკვეთილი ალუდა როგორ რასეუბნება საკუთარ ცოლშვილს და დედას. თემს არ აწყინოთ, ჟვარს ნუსწყევთ, ნუ გადიქცევით ცეტადა. და აი ეს არის გასაოცარი. გახსოვთ, ძველმა ბელადმა უკან არ მოიხედა, იგი აუცილებლად მოიხედავს. და რატო? იგი და ალუდა ერთხელ მაუნდა ალუდას, ერთხელ მაბრუნვა თავის. არ შეიძლება ალუდა ქეთელაური ისე წავიდეს, რომ თავისიანებს არ მოხედოს, იმიტომ რომ იგის და ალუდას დიდი სიყვარული მიაქვთ თავისი თვისტომების. ისინი ერთი წუთითაც არ უბრაზდებიან თავისიანებს. პირიქით, საყვედურსაც კი არ ათქმევინებს ალუდა, ხო? და აი იცით რატო? იმიტომ რომ ის რაც უკან რჩება მათი განდევნის მერე, ის უყვართ. იგის უყვარს თავისი მოძმეები, ხო? იგიც ძალიან ალუდასი არ იყოს, დინჯად მიდის დიდი დაძინების ქარაფისკენ, მაგრამ ამ გზაზე მიმავალმა სამაგიეროდ იგი უკვე იცის პასუხები იმ კითხვებზე, რომელიც მან მოასწრო და დასვა. იგი მიცის, რომ ეს გზა მისი გასავლელია. იგი მიცის, რომ ის ბელადზე ძლიერია. იგი იცის, რომ უკან ტოვებს სიყვარულის სხივ ნაკრავ მის. უკან ტოვებს წელში გამართულ ზულს. იგი იცის, რომ ტოვებს ქვაზე გადატანილ ოცნებას და რაც თავარია, დიდი დაძინების ქარაფისკენ მიმავალმა იგი იცის ყველაზე მთავარი, რომ მისი გაწირვა, მისი მოძმეების მომავალში წელში გამართვისათვის ხდება. აი ეს არის ყველაზე ამაღელვებელი ადგილი ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობაში. იგი იცის, რომ ის აუცილებლად გასაწირი მსხვერპლია. იცის, რომ მისი მსხვერპლშეწირვა თანამოწმეებს ჯერდებათ. ამიტომ იგი ალუდა საკუთარი სხერპლობის მისია შეგრძნებულები, აი შეგრძნება აქვთ ამის, აი ასე მიდიან. ამიტომაც ხვდებიან ბჭყალებში მშვიდად საკუთარ ხვეტრს. აი ხლა კი თვითონ წერალს ჯემალ ქარჩხაძეს მოუსმინოთ. მოუსმინოთ დიდი დაძინების ქარაფისკენ ამავალი იგის ფიქრებს და იგი მიხვდა, რომ ყველაზე უფრო მისი წელში მოხრილი ვიწრო შუბლიანი ძმები შესთხოვდნენ და ევედრებოდნენ გაიმართოს იგი. იგი სხეულში დიდი სისწრაფით შემოიჭრა ურიცხვი ტომი, ყველა გამართული იყო, ყველა ხრებში გაშლილი და ცას უყურებნი. აი რატომ ადის შვიდად იგი დიდი და ძინების ქარაფზე. მაგრამ იცით რა არის ყველაზე ესეთი შემძრელი? ეს თემაც თქვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი თემა. ეხა საკმარისია ბარათაშვილის მერანი გაიხსენოთ, ხო? სადაც ჩვენ ვიცით, რომ ცუდად არანაირი თავგანწირული სულისკვეთება არ ჩაივლის, ცუდად ანუ ტყუილად, ხო? და რომ ყოველთვის გზა უვალი
მერნისგან თელილი მაინც დარჩება, დარჩება იმისთვის, რომ ჩვენ შემდგომად მოძნესა ჩვენსა სიძნელე გზისა გაუადულდეს, მაგრამ არ დაგვაუწყოს ყველაზე მთავარი ბარათაშვილმა, რაც თქვა ამ ყველასათვის ნაცნობ სტროფში. რა თქმა უნდა, ტარიგები უკვალოდ მსხვერპლები მაინც არ მიდიან. ისინი ტოვებენ იგივით, ბელადივით, ტოვებენ, ოღონდ ბელადისგან განსხვავებით, ისეთ კვალს კი არ ტოვებენ, რომელსაც წვიმა და სილა წაშლის. ისინი უფრო მყარ კვალს ტოვებენ, არა? მერნისნაირ კვალს ტოვებენ. გზა უვალი გზის გაკაფვის ბედნიერება აქვთ. მაგრამ გახსოვთ ბარათაშვილმა ის სტროფი? ყველაზე მნიშვნელოვანი აზრი დაამთავრა. რატომღაც იმ სტრიქონზე არ ვამახვილებთ ყურადღებას. მერნის აი ამ ცნობილ სტროფში, რომ ჩემ შემდგომად მოძმესა ჩემსა სიძნელე გზისა გაუადულდეს, უსმინეთ რას ამბობს ბოლოს და შეუპოვრად მას ჰუნეთვისი შავი ბედისწილ გამოუქროლდეს. ყველაზე მთავარს მე რომ ვკითხოთ, ბოლო ხაზში ამბობს ბარათაშვილი, მაგრამ არ დაგვავიწყდეს, რომ ყველას საკუთარი ჰუნე ანუ მერანი უნდა გამოუქროდეს. შენ ჩემი გაკვალული მერნით მარტო ამით შორს ვერ წახვალ. მარტო ჩემით გაკვალული გზა, აი ამას ამბობს ბარათაშვილის თავგანწირული მხედარი. მხოლოდ მაშინ აქვს ჩემ მიერ გაკვალული გზის დატოვებას აზრი, თუ შენ შენი მერნით ამ გზაზე გამოყოფხვა. აი ეს თქვა ჯემალ ქარჩხაძემაც. ეს გზა, იგის გზა, ყველამ თავისით უნდა აიაროს. რა თქმა უნდა, იგი ალუდა, ჯოყოლა, ზვიადაური, ტოვებენ კვალს. ოღონდ ეს არ ნიშნავს, რომ კვალი გარანტიაა, რომ კაცობრიობა ამ კვალს გაყვება. არა, შენ შენი მერნით უნდა გაუღვე ამ გზას. შენ შენი გასავლელი გოლგოთა გაქვს. აი, ეს არის ვაჟას, ქარჩხაძის და საერთოდ ვინც ამ თემაზე დაფიქრებულა, ყველა დიდი მწერლის მე რომ გითხოთ, მთავარი სათქმელი. და ერთი რამ არის საინტერესო, გაუკენეს იგიც, ხო, ნაწარმოების ბოლოს, როგორც ეს მოსალოდნელი იყო, როგორც ალუდა, როგორც ჯოყოლა, როგორც ზვიადაური, ყველა გაუკენეს აი ამ დიდი დაძინების ქარაფის გზას ადამიანებმა. წელგამართული კაცობრიობა ამას ბევრჯერ გაიმეორებს, არაერთხელ აიყვანს თავისი ეპოქის გამორჩეულ ადამიანებს სიკვდილის ეშაფოტზე, მაგრამ ერთი რამ არის, ვერ წაშლიან იმ კვალს. და რაც ყველაზე მთავარია, რატომ ვერ წაშლიან? რადგან მარდგანაც ის დარჩება, რაც იგისგან დარჩა. და მივადექით ახლა ყველაზე მთავარს. ყველაზე მთავარს იგი მაშინ მიხვდა, როცა ფეხქვეშ მიწა ვეღარ იგრძნო. გთხოვთ მოუსმინოთ მწერალს. იგისგან სწორედ ის დარჩა, რაც იგიში იგი იყო. მაინც რას ნიშნავს ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობის არაჩვეულებრივი ფინალური ფრაზა? უფრო სწორად, რა ფიქრს აღძრავს ჩვენში ეს ფრაზა? რა თქმა უნდა, ეს ფრაზა მოთხრობის იდეის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი გამომხატველი ფრაზა და ბუნებრივად ბადებს კითხვას, რა დარჩა იგისგან. და რა თქმა უნდა, პასუხი არ არის ძნელი. უპირველეს ყოვლისა, იგისგან დარჩა იდეა თავისუფლებისა. იგისგან დარჩა ღირსების კვალი. ღირკვალი ღირსებისა, რომელმაც იგი პიროვნებად აქცია. და ამ მოთხრობის კითხველი ალბათ უპირველეს ყოვლისა იმაზეც უნდა დაფიქრდეს, როდესაც მე პირადად ფეხქვეშ მიწას ვეღარ ვიგრძნობ, ჩემგანაც დარჩება ის, რაც ჩემში მარადიულად ყველაზე ძვირფასი იყო. აი, შევძლებ კი რომ დავტოვო ამ ქვეყნად რაღაც ერთი, რაც ჩემთვის ყველაზე ძვირფასია, იქნება ეს თავისუფალი ნება, შემოქმედება, იქნება ღირსეული შთამომავლობა,
იქნება, რა ვიცი, თუნდაც ერთი გაზრდილი მოწაფე, ხო? იქნება ერთი დარგული ხე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ დაგვავიწყდეს, რაც იგიში იგია, რაც ადამიანში ყველაზე ძვირფასია და იგიში ნახეთ, რაც იყო ყველაზე ძვირფასი. თავისუფალი ნება, პიროვნული თავისუფლება, ღირსება, კვალი, ხელოვნება, სიყვარული, იგი ძალიან ბევრი გამდატოვა, ხო? რაც იგიში ყველაზე ძვირფასი იყო და ყველაზე მთავარი. იგი არის პირველი პიროვნება დედამიწაზე. აი, ეს არის ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობის ალბათ ყველაზე ესეთი თავარი სათქმელი. და შემაჯამებელი სახით მინდა ერთი რამ ვთქვა. ამ წიგნში მოთხრობილი ამბავი ძველთა ძველია, მაგრამ არა თანამედროვე. ამიტომ ოთარ ჭილაძის სიტყვები მინდა გავიხსენო გილგამეშის მოტივებზე დაწერილი თიხის სამი ფირფიტიდან. რაც უნდა მოხდეს დიდი ხნის მერე, ბევრჯერ მომხდარა დიდი ხნის წინათ და თურმე შენად მიჩნეულ ფიქრებს ფეხი აუდგამთ ევფრატის პირა. დიახ, დღესაც 21 საუკუნეში კაცობრიობა იმავე პრობლემებსა და კითხვებზე ფიქრობს, რა ფიქრშიც იყო ჩაძირული უხსოვარ დროში სიკვდილისა და სიცოცხლის აზრისზე ჩაფიქრებული ურუქის მეფე გილგამეში. დღესაც კაცობრიობა იმ გზას ადგას, რა გზასაც ადგას იგი. დღესაც ადამიანში იბადება ყოველწუთს პიროვნება. დღესაც ადამიანები განვიცდით და ყოველ შემთხვევაში ნამდვილად უნდა განვიცდიდეთ თერიცვალებას. დღესაც ჩვენი ამ ქვეყნიდან წასვლის შემდეგ ყველაზე ძვირფასი უნდა დავტოვოთ, რაც იგიში იგი იყო ადამიანებზე. ჯემალ ქარჩხაძის ეს წიგნი კიდევ ერთი დასტურია იმ აზრისა, რომ დიდი წიგნები ახალს კი არაფერს ამბობენ, ახლებურად ამბობენ ძველს. და აი სწორედ ოთარ ჭილაძის ამ სიტყვებით დავამთავრებ ჩემთვის ერთ-ერთ უსაყვარლეს ნაწარმოებზე საუბარს. და ეს ნაწარმოები ამჯერად გახლავთ ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობა იგი. გისურვებთ, გულდასმით წაიკითხოთ ეს ტექსტი და საერთოდ დრო თუ გექნებათ, წაიკითხოთ ჯემალ ქარჩხაძის სხვა არაჩვეულებრივი ნაწარმოებიც და დარწმუნდეთ, ეს წერალი მეოცე საუკუნის ქართული მწერლობის ნამდვილი მშვენებაა. მისი სახელია ჯემალ ქარჩხაძე. რამდენადაც ხვდები, შეკითხვები არ არის და ამიტომ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის.